ცოდნა ქმნის თავდაჯერებას. სამართლებრივი ცოდნა კი მნიშვნელოვან პროფესიულ კომპეტენციას. მე ვარ ნინო ქაშაკაშვილი, იუსტიციის სასწავლო ცენტრის იურიდიული ტრენინგების დეპარტამენტის უფროსი და გესაუბრებით ჩვენი იურიდიული პროგრამების შესახებ, რომლებიც წარმოადგენენ მრავალწლიანი ინსტიტუციური გამოცდილებების, პრაქტიკოსი ტრენერების და მრავალფეროვანი შინაარსების სინთეზს. ჩვენ სასწავლო მოდელში სამი ძირითადი მიმართულება გამოიყოფა. პრაქტიკოსი იურისტების ტრენინგები, რომლის დროსაც განსაკუთრებული აქცენტი კეთდება სასამართლო პრაქტიკისა და რთული საქმეების შესწავლასა და ანალიზზე. არაპროფილური ტრენინგები, რომლებიც ორიენტირებულია არაიურისტების საქმიანობაში სამართლებრივი კომპეტენციების ინტეგრირებაზე. საზოგადოების სამართლებრივი ცნობიერების ამაღლებისკენ მიმართული სასწავლო ღონისძიებები. რაც შეეხება შინაარსობრივ ნაწილს. ჩვენი სასწავლო კატალოგი მოიცავს კლასიკურ და სპეციალიზებულ ტრენინგებს. მაგალითად, როგორებიცაა ადმინისტრაციული სამართალი, საგადასახადო სამართალი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები, ბავშვის უფლებები, პერსონალურ მონაცემთა დაცვა. გარდა ამისა, ჩვენთან შესაძლებელია ექსკლუზიური სწავლებების გავლაც. დამატებით, ჩვენ გთავაზობთ თანამედროვე გამოწვევების საპასუხოდ შექმნილ სასწავლო კურსებს, რომელთა შორის განსაკუთრებით პოპულარულია ხელოვნური ინტელექტი და სამართლის ტექნოლოგიები. მოხარულები ვართ, რომ ჩვენი საქმიანობით ხელს ვუწყობთ საზოგადოების სამართლებრივი ცნობიერების გაფართოებას და პროფესიონალების სამართლებრივ გაძლიერებას.